Thank you, Secretary Baker, for joining us today. So I'll start with my დიდი first მადლობა question. ჩვენს პროგრამაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვა. იმ დროს, როდესაც ედუარდ შევარდნაძე მსოფლიო პოლიტიკაში მნიშვნელოვან ფიგურად რჩება, სამშობლოში ის წინააღმდეგობრივი ლიდერია. 2008 წლის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არჩევნების წინ თქვენ მასთან შესახვედრად საქართველოში გაემგზავრეთ. არჩევნებს ვარდების რევოლუცია მოჰყვა, რომელმაც შევარდნაძის პოლიტიკურ კარიერას წერტილი დაუსვა. თქვენი შეფასებით იყო თუ არა ის ეფექტური მმართველი, გაატარა თუ არა დემოკრატიული რეფორმები? Well, let me say that most of my contact with him, of course, was as foreign minister of the Soviet Union, and he was very powerful at that time. ნებამომეცით მოგახსენოთ, რომ მასთან უმეტესად იმ დროს ვურთიერთობდი, როდესაც ის საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. იმ ხანად ის ძალიან ძლიერი ფიგურა იყო და ამავე დროს ძალიან ეფექტური. ის და მიხეილ გარბაჩოვი ისტორიაში შევლენ იმ ლიდერების სახელით, რომელთაც უარი განაცხადეს ძალის გამოყენებაზე, რათა საბჭოთა იმპერიის ერთიანობა შეენარჩუნებინათ. ჯერა ისტორია მათ ძალიან დადებითად შეაფასებს. მართალი ბრძანდებით ის მშობლიურ საქართველოში გაემგზავრა. ყველა დაგიდასტურებთ, რომ იმ ხანად პოლიტიკა საქართველოში სისხლიანი სპორტი იყო. ძალიან რთული დრო იყო. ის ამ პოლიტიკაში აღმოჩნდა ჩართული და ითამაშა იმ წესებით, რომელსაც მაშინდელ ქართულ პოლიტიკაში იყენებდნენ. მაგრამ ყველაფერი, რაც მან გააკეთა ან არ გააკეთა საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის როლში, ერთი წამითაც არ აკნინებს იმ შთამბეჭდავ წარმატებას, რომელსაც შევარდნაძემ საგარეო მინისტრად მუშაობისას მიაღწია. ის ცივი ომის მშვიდობიანად დასრულების ერთ-ერთი არქიტექტორი იყო. Architects of a peaceful end to the Cold War. Secretary Baker, can you tell us what you think Mr. Shevardnadze's რა არის ბატონი შევარდნაძის მთავარი პოლიტიკური მემკვიდრეობა? Well, I think his principal legacy is that he, together with Mikhail Gorbachev, ფიქრობ მისი მთავარი მემკვიდრეობა ის, რომ მიხეილ გარბაჩოვთან ერთად იმპერიის შესანარჩუნებლად ძალის გამოყენებაზე უარი განაცხადა. ამან მილიონობით ადამიანს ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპასა და ყოფილი საბჭოეთის ყოფილ რესპუბლიკებში საშუალება მისცა ესარგებლა თავისუფლებით, ახალი შესაძლებლობებით, დემოკრატიითა და თავისუფალი ბაზრით. რასაკვირველია სხვადასხვა დოზით საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ყოფილ რესპუბლიკაში. ვფიქრობ ეს დიდი მემკვიდრეობაა. დარწმუნებული ვარ ისტორია ორივეს გამორჩეულ ადგილს მიაკუთვნებს. Will treat both of them very well. Yes, in view of what has transpired in the last 25 years. იმ ფონზე, რაც უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში მოხდა, გულისხმობ პუტინის აღმასვლას, ტოტალიტარიზმს, კრიზისს, რომელიც უკრაინაში განვითარდა. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც შესაძლებლობები ხელიდან გავუშვით? შეეძლო თუ არა შეერთებულ შტატებს უფრო მეტად დახმარებოდა რუსეთს, რათა მას დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოეყალიბებინა? Well, I think the United States acted as substantially as they could at that time. You have to remember that in 1991, particularly, which was the point at which there was ფიქრობ იმ ხანად შეერთებულმა შტატებმა გააკეთა იმდენი, რამდენიც შეეძლო. უნდა გვახსოვდეს, რომ მაგალითად 1991 წელს, მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირი ფაქტობრივად აფეთქდა, შეერთებულ შტატებს რთული რეცესიის პერიოდი ედგა და თავადაც საკმაოდ რთულ ეკონომიკურ ვითარებაში იყო. რა თქმა უნდა, შეგეძლიათ მითხრათ, რომ უფრო მეტი უნდა გაკეთებულიყო მსგავსად იმისა, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გერმანიასა და იაპონიაში გაკეთდა. მაგრამ ეს მხოლოდ სპეკულაცია იქნება. ფიქრობ, კარგი შესაძლებლობა იყო 1993-94 წლებში ნატო უფრო მეტად პოლიტიკურ ალიანსად გარდაქმნილიყო. ფიქრობ, იმ ხანად იყო შესაძლებლობა, რომ რუსეთიც ნატოს წევრი გამხდარიყო და ამის შესახებ New York Times-ში სარედაქციო სტატიაც კი გამოვაქვეყნა. სადაც აღნიშნა, რომ თუ რუსეთი ნამდვილ დემოკრატიასა და თავისუფალ ბაზარს დაამკვიდრებდა, მაშინ მისთვის ნატოშიც უნდა მონახულიყო ადგილი. ნატო იმ ხანად უფრო მეტად პოლიტიკური ალიანსი იყო ვიდრე სამხედრო. გული მწყდება, რომ ამის გაკეთება ვერ მოვახერხეთ და ვფიქრობ, სწორედ ეს იყო ხელიდან გაშვებული შესაძლებლობა. I regret that was not done, and I think that may be a missed opportunity. Thank you.
You said Mr. Shevardnadze helped peacefully. თქვენ ბრძანეთ, რომ შევარდნაძემ ხელი შეუწყო ცივი ომის მშვიდობიანად დასრულებას. თქვენი აზრით, რა მოტივი ამოძრავებდა მას? რატომ აკეთებენ შევარდნაძის ტიპის ადამიანები მსგავს რამეს? Well, you know, I can't explain what his motivation was. I don't believe I can get inside the mind of Edward Shevardnadze at that time. ვერ გეტყვით რა იყო მისი мотивация. არ ამგონია იმ დროინდელი შევარდნაძის გონებაში შეღწევა შემეძლოს, მაგრამ ვფიქრობ საინტერესო შემთხვევასთან გვქონდა საქმე იმის გათვალისწინებით, რომ ის ერთგული კომუნისტი იყო და იმ სისტემაშიც კომუნისტური პარტიის აქტიური წევრობის გამო დაწინაურდა. მაგრამ გონი გააცნობიერა, რომ სისტემა არ მუშაობდა, რომ მას საბჭოთა ხალხისთვის კეთილდღეობა არ მოჰქონდა, რომ საბჭოთა იმპერიის მთლიანობის დაცვა მხოლოდ შეერაღებული ხალხით ხერხდებოდა. ეკონომიკური მდგომარეობა იყო ცუდი, პოლიტიკური მდგომარეობა არც კი არსებობდა. გულისხმობ პლურალისტული პოლიტიკური საზოგადოების არარსებობას. ამიტომაც მგონი დაასკვნა, რომ სისტემა არ მუშაობდა და ფუნდამენტური რეფორმების დრო იყო. ამიტომაც უჭერდა მხარს გარბაჩოვს ისეთი ძალისხმევით, როგორითაც შეეძლო. როგორც იცით, უფრო ხისტი პოლიტიკის მომხრე რუსეთის დუმის დეპუტატები გარბაჩოვს მკაცრად აკრიტიკებდნენ, განსაკუთრებით გარბაჩოვის წინააღმდეგ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობისას. აკრიტიკებდნენ შევარდნაძესა და გარბაჩოვსაც, მაგრამ მათ გაუძლეს κρიტიკას. ორივე მათგანმა ჩემს თვალში იშვიათი პოლიტიკური სიმამაცე გამოამშხანა. მახსოვს დღე, რომელსაც მეც ცივი ომის დასრულების დღეს ვუწოდებ. 1990 წლის აგვისტოში, იმ დღეებში, როდესაც ერაყი ქუვეითში შეიჭრა, ედუარდ შევარდნაძე საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. მე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჩვენ ერთმანეთის მხარდამხარ ვიდექით მოსკოვის ვნუკოვოს აეროპორტში და ვგმობდით დიდი მეზობლის მიერ პატარის წინააღმდეგ ძალის გამოყენებას. ეს ედუარდ შევარდნაძემაც გააკეთა, მიუხედავად იმისა, რომ მას ურჩევდნენ და აფრთხილებდნენ კიდეც, რომ თუ შეთანხმებას მიესალმებოდა, ხელების სისხლში ექნებოდა გასვლილი. მაგრამ შევარდნაძემ ეს მაინც გააკეთა, იმიტომ რომ სჯეროდა ეს სწორი გადაწყვეტილება იყო. მე ხშირად ვფიქრობ ამ შემთხვევაზე, როგორც დღეზე, როდესაც ჩემი აზრით ცივი ომი დასრულდა. Yes, you say that while a committed communist, Mr. Shevardnadze at the height. თქვენ აღნიშნეთ, რომ შევარდნაძე ერთგული კომუნისტი იყო და მაღალ თანამდებობაზე ყოფნისას ხელს უწყობდა რეფორმებს, რომელიც უპირისპირდებოდა იმ ავტორიტარულ ყოფას, რომელშიც ის დაიბადა და გაიზარდა. რის სწავლა შეუძლიათ თანამედროვე ლიდერებს, განსაკუთრებით პრეზიდენტ პუტინს ამ დონის სახელმწიფო მოღვაწისგან. Well, I'm not so sure that I know the answer to that question, but I do believe this. I think that people everywhere around. არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვენს კითხვაზე პასუხი მაქვს, მაგრამ ჯერა რომ ხალხი მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ისწრაფვის თავისუფლებისკენ. მათ სურთ თავისუფლება, რათა გამოხატონ საკუთარი აზრი, რათა ილოცონ, სადაც სურთ, ჩაერთონ ღია და გამჭვირვალე ბიზნეს ტრანზაქციებში და ჰყავდეთ მთავრობა, რომელიც საზოგადოების სურვილს იცხოვროს თავისუფლად, პატივს მიაგებს. ვფიქრობ, თავისუფლების ჯინი ისეთი რამაა, რომელსაც უკან ბოთლში ვერ დააბრუნებ. ის რაც შევარდნაძემ და გარბაჩოვმა გააკეთეს, ვიცი, რომ დღევანდელ რუსეთში მხოლოდ დაგმობას იმსახურებს. მაგრამ ეს უკიდურესად მნიშვნელოვანი იყო მილიონობით ადამიანისთვის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. აგრეთვე ყოფილი საბჭოეთის ბევრი ყოფილი რესპუბლიკისთვის. And in many of the former republics of the former Soviet Union, and remains so today. How would you characterize how the Russian government treats the legacy of Shevardnadze as the former head of? თქვენი აზრით, როგორ ეპყრობა რუსეთი შევარდნაძის მემკვიდრეობას, განსაკუთრებით რუსეთს შეერთებული შტატების დღევანდელი ურთიერთობის ფონზე? Well, I don't know exactly how they treat it today, really, because I'm not privy to
to what their views are with respect to that. I told you a minute ago an answer არ ვიცი to როგორ an earlier ეპყრობიან ამ question. მემკვიდრეობას დღეს, არ ვიცი რას ფიქრობს ეს ხალხი აღნიშნულ საკითხზე. I think this is too bad. თქვენს წინა კითხვაზე პასუხის გაცემისას მოგახსენეთ, რომ ჩემი აზრით, რუსეთში მას და გარბაჩოვს საკმარის პატივს არ მიაგებენ. ეს კი იმიტომ ხდება, რომ ავტორიტარიზმისგან დემოკრატიასა და თავისუფალ ბაზარზე გადასვლა ძალიან ძნელია. გარდამავალი პერიოდის დასაწყისში ბევრი ადამიანის ეკონომიკური მდგომარეობა გართულდა. შემდეგ ავტორიტარული კომუნისტური მმართველობა დამყარდა ისევ. მესმის რუსების იმ ნაწილის, რომელსაც მიაჩნია, რომ როგორღაც გარბაჩოვმა და შევარდნაძემ ყველანი წყალს გაატანეს და დარჩა მხოლოდ ერთი სუპერსახელმწიფო, შეერთებული შტატები. თუმცა მე ამ მოსაზრების არ მჯერა. მიმაჩნია, რომ ბევრი ადამიანი მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში დღეს გაცილებით უკეთა ვიდრე წინა და რომ ის ორი ადამიანი შრომობდა იმისთვის, რომ ცივი ომი დაესრულებინათ. ბევრი ადამიანი შეგეკამათებათ და გეტყვით, რომ საბჭოთა კავშირი ისედაც ინგრეოდა და საჭირო არ იყო ჩვენი ძალის ხმევა. დიპლომატია და შეერაღების კონტროლის გადაწყვეტილებები, რომელიც იმხანად საბჭოთა კავშირთან ერთად მოვიპოვეთ. მაგრამ საბჭოეთის დანგრევა სულაც არ იყო გარდაუვალი. ისინი, ვინც ამ პროცესებში იყო ჩართული, დამეთანხმებიან, რომ ბევრი ვიშრომეთ, რათა ყველაფერი მშვიდობიანად მომხდარიყო. But there was nothing inevitable about it. And those of us who participated in it worked very hard to see that it ended peacefully, and no one more than Ედუარდ შევარდნაძე. Yes, you and Mr. ბატონი შევარდნაძე ორი სრულიად განსხვავებული სოციალური სისტემის წარმომადგენლები ხართ. როგორ ეწყობოდით ერთმანეთს? Well, we started out as adversaries, and we ended up as friends. And not just friends, but friends that had ჩვენ მოღვაწეობა დავიწყეთ როგორც მტრებმა და დავასრულეთ როგორც მეგობრებმა. არაუბრალო მეგობრებმა, არამედ მათ, ვისაც ერთმანეთის მიმართ გულწრფელი სიყვარული ამოძრავებს. Our meetings were very stilted, they were formal, they were great big large. როცა სახელმწიფო მდივნობისას ედუარდ შევარდნაძეს პირველად შეხვდი, შეხვედრა ძალიან თავშეკავებული და ფორმალური აღმოჩნდა. ეს იყო ვეებერთელა მინისტერიალი, სადაც შეერთებული შტატები და საბჭოთა კავშირი დიდ მაგიდას უსხდნენ და ფაქტობრივად უყვიროდნენ ერთმანეთს. შეხვედრა არა დაპირისპირებით, არამედ თანამშრომლობით დასრულდა, რაც განსაკუთრებულ მეგობრობასა და სიყვარულში გადაიზარდა. ძალიან დიდ პატივსცემ ამ ადამიანს, გულწრფელად მჯერა, რომ მსოფლიო მასთან ვალშია. ამიტომაც მიხარია, რომ ვგეგმავ დავესწრო მის დაკრძალვას თბილისში. ნება მომეცით ერთი ამბავი მოგიყვეთ, თუ წინააღმდეგი არ იქნებით. საბჭოელებს არასოდეს რთავდნენ ნებას ვაშინგტონის საელჩოსა და ნიუ-იორკში გაეროს მუდმივი წარმომადგენლობიდან 25 მილზე შორს წასულიყვნენ. როდესაც 1999 წელს სახელმწიფო მდივანი გავხდი, ვთქვი, მგონია დროა ეს ფორმალობები გავაუქმოთ მეთქი. ამიტომ ისინი ვაიომინგში დავპატიჟე. ისინი წამოვიდნენ და ჩვენ გამორჩეულად პროდუქტიული შეხვედრა გამოგვივიდა, განსაკუთრებით ბირთვული იარაღის კონვენციის ნაწილში, რომელიც ბირთვული იარაღის შესახებ დიდი შეთანხმების საბაზისო დოკუმენტი იყო. შეხვედრის დასასრულს საჩუქრები გავცვალეთ. შევარდნაძეს კოვბოის ფეხსაცმელი გადავეცი და უთხარი, ბატონო მინისტრო. ამ ფეხსაცმელს უმეტესად დასავლეთის შტატებში ვიცვამთ, რადგან იქ მიწა წყლიანია და ფეხს გასვლებისგან იცავსო. მან კი დიდი რუსული მინანქრისაგან დამზადებული სურათი გადმომცა, რომელზეც გამოსახული იყო ქრისტე ქადაგებისას. შევარდნაძე მითხრა, ჯიმ, გჩუქნი ამას, რათა დაგანახო, რომ ჩვენ კომუნისტები ვიცვლით ჩვენს შეხედულებებს. როდესაც ამაზე ფიქრობ, ხვდები, რომ 1999 წლისათვის მეტად მოულოდნელი და სასიამოვნო ისტორიაა. დიახ, ედუარდ შევარდნაძე კომუნისტი იყო, მაგრამ ამავე დროს მას სწამდა იესო ქრისტეს. ის მრევლის ნაწილი იყო და ამიტომ ეკლესიაში დაკრძალავენ.
believed in Jesus Christ. He was a member of the church, and he will be buried in a Christian church in Tbilisi, Georgia. Thank you for sharing that anecdote with us. One final question. Can you tell us what you think და about ბოლო VOA კითხვა. and the გითხარით, role it რას played at ფიქრობთ the end of the ამერიკის Cold ხმის War? შესახებ? Well, I think the Voice of America played an extraordinarily important role at the end of the Cold War because it enabled us to get our message out to ფიქრობ ამერიკის ხმამ განუზომლად მნიშვნელოვანი როლი ითამაშეთ ცივი ომის დასასრულს. ის საშუალებას გვაძლევდა მსოფლიოს უთვალავი ხალხისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია. განსაკუთრებით ცენტრალური და აღმოსავლეთი ევროპის დამონებული ხალხებისთვის. სწორედ ამ ქვეყნების მოქალაქეების სულისკვეთებამ განაპირობა ბერლინის კედლის დანგრევა. რომ არა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისადმი მათი სიყვარული კედელი შეიძლებოდა არ დანგრეულიყო. კედელი ნამდვილად არ დაინგრეოდა საბჭოეთს, რომ ადრინდელივით იარაღი გამოეტანა და სამხედრო გზით ეცადა მოძრაობის ჩახერგვა. თქვენ უდავოდ გაგაჩნიათ თავისუფლების უტეხის სულისკვეთება. ამას დავუმატეთ გარბაჩოვის და შევარდნაძის თავშეკავება. არ გამოიყენებინათ შეიარაღებული ძალები და მივიღეთ ცივი ომის მშვიდობიანი დასასრული. And you had a peaceful end of the Cold War. Thank you very much, Secretary Baker. დიდი მადლობა, რომ ჩვენთვის დრო გამონახეთ. Yeah, you're sure welcome. Thank you.